კამკამი გუდაბნოსა. ნათობ ქართველთა უმეტეს მზის თვალისა მამაო მამათაო იოანე. მე უხიქმენ მათვის, რომელნი პატვის სემენ დღესასწაულსა შენსა და განათლდებიან. დღეს, ახალი სტილით 20 მაის, საქართველოს სამოციქულო მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენიებს ღირს ასურელ მამებს იოანე ზედაზნელს და მის 12 მოწაფეს აბიბოს ნეკრესელს, ანტონ მარტყოფელს, დავით გარეჯელს, ზენონ იყალთოელს, თადეოს სტეფანწმინდელს, ისე წილკნელს, იოსებ ალავერდელს, ისიდორე სამთავნელს, მიქაელ ულუმბოელს, პიროს ბრეთელს, სტეფანე ხირსელს და შიო მღვიმელს. დღესვე დღესასწაულება გამოჩინება პატიოსნის საჯვრისა იერუსალიმისა. ღირსი იოანე ზედაზნელი და მისი 12 მოწაფე მეექვსე საუკუნის ასურელი მოღვაწეები იყვნენ, რომელთაც წმინდა ნინოს მიერ გაქრისტიანებულ საქართველოში სამონასტრო ცხოვრება დაანკვიდრეს. უწმინდესი და უნეტარესი სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე ღირსი იოანე ზედაზნელის ხსენების დღეს ქადაგებაში ბრძანებს. ასურელი მამები საქართველოში იმ დროს მოვიდნენ, როცა საქართველოს ეკლესიას მონოფიზიტობის საშიშროება დაატყდა თავს. ისინი უფალმა გამოარჩია. საოცარია, რომ მათ წინ თვით მეფე ფარსმანი და კათალიკოსი ევლოგი მიგებებიათ. მატიანეში წერია, რომ ასურელმა მამებმა მეფეს, კათალიკოსსა და ერს ქართულად დაუწყეს ლაპარაკი. ღირსმა იოანე ზედაზნელმა სასულიერო განათლება ანტიოქიაში მიიღო. იგი ბერად სრულიად ახალგაზრდა აღიკვეცა. მოწაფეებთან ერთად სამოღვაწეოდ უდაბნოში დამკვიდრდა და თავისი ცხოვრებითა და სასწაულებით სახელი შორს გაითქვა. ერთხელ წმინდა იოანეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი გამოეცხადა და უბრძანა 12 მოწაფესთან ერთად ქრისტეს სჯულის განსამტკიცებლად საქართველოში წასულიყო. წმინდა მამამ ზეგარდამოხილვის შესახებ მოწაფეებს აუწყა. შემდეგ კი უფლის განგებულებით მათგან 12 გამოარჩია და საქართველოში გამოემგზავრა. ქართლში მოსული ღირსი იოანე და მისი მოწაფეები კათალიკოს ევლოგის კურთხევით ზედაზნის მთაზე იმ ადგილას დასახლდნენ, სადაც ადრე ზადენის კერპი იყო. ზედაზენზე მისასვლელად საჭირო იყო ადიდებულ არაგვზე გადასვლა. მამა იოანემ წმინდა შიო მღვიმელს მიმართა. გილოცე მამაო, რომ ღმერთმა მშვიდობით გადაგვიყვანოს. წმინდა შიო უსიტყვოდ დაემორჩილა მოძღვარს. აღმოსავლეთით სამჯერ მოიდრიკა მუხლი. წყალს ჯვარი გადასახა და წარმოსთქვა: წყალო, მამა იოანე გიბრძანებს, რათა დინება შეაჩერო. დინარესთან გასაცილებლად მისული კათალიკოსისა და უამრავი ხალხის თვალწინ მოხდა უფლის სასწაული. დინარე შეჩერდა მანამდე, სანამ მამები მეორე ნაპირზე არ გადავიდნენ. მათ ზადენის მთაზე პატარა გამოქვაბულში ეკლესია მოაწყვეს და გამუდმებული ლოცვით და მარხვით ღარიბულ სენაკებში ცხოვრობდნენ. ხალხმა წმინდა მამების მოღვაწეობის შესახებ გაიგო და მთაზე გზა აიყვანა. მათთან მრავალი სნეული მიდიოდა და წმინდა მოღვაწეების ლოცვით ყველა მათგანი იკურნებოდა. ერთღამეს წმინდა იოანეს ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი კვლავ გამოეცხადა და უბრძანა თავისი მოწაფეები საქადაგებლად საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გაეგზავნა. ორი წლის ერთად მოღვაწეობის შემდეგ კათალიკოსის კურთხევითა და წმინდა იოანეს რჩევით დავითი, ანტონი, იოსები, სტეფანე და ზენონი კახეთში გაემგზავნენ, ხოლო შიო, პიროსი, მიქაელი, თადეოზი და ისიდორე კი ქართლში. მოწაფეების გასტუმრების შემდეგ ღირსი იოანესთან ზედაზნის მთაზე მხოლოდ ილია დიაკონი დარჩა და მათ უწინდებურად გააგრძელეს მოღვაწეობა. იმ დროს ზედაზნის მთაზე წყალი არ იყო. წმინდა მამამ უფალს წყაროს აღმოცენება სთხოვა და მართლაც მთის წვერზე მაკურნებელმა წყარო მამოხეთქა. ღირსი იოანე ზედაზნელისა და მისი 12 მოწაფის ხსენების დღეს მონასტერში დღემდე აღესრულება სასწაული. ეს მაკურნებელი წყარო ეკლესიის კედლებიდან წვეთ-წვეთად მომდინარე წყლით ივსება, რომელიც მეორე დღის საღამომდე მოწვეთავს. წმინდა იოანე ზედაზნელმა და მისმა მოწაფეებმა ლოცვითა და უფლის მადლით ჰაერი, ცეცხლი და წყალიც კი დაიმორჩილეს. ერთხელ ღირსმა იოანემ მოწაფეები თავისთან იხმო და გადაწყვიტა გაეგო, ვინ რა ხარისხს მიაღწია სულიერ ცხოვრებაში. მოძღვარმა წყლით სავსე სასმისი ითხოვა და როდესაც მიართვეს, მისი ლოცვით ჭიქა ჰაერში გაჩერდა. სასწაული უჩვენა წმინდა შიომაც. მან ცხელი ნაკვერჩხლები საცეცხლურის მაგივრად ხელის გულზე დაიდო და საკმეველი ისე აკმია, რომ ხელი არ დასწვია. ხოლო წილკნის ეპისკოპოსმა ისემ წმინდა მამებისა და მრავალი მორწმუნის თანდასწრებით მდინარე ქსანს კვერთხი დაჰკრა და უბრძანა თან გახოლოდა. მართლაც მოხდა ღვთის უდიდესი სასწაული და მდინარე ქსანი აღმართზე მიმავალ ბერს უკან მიხვა. მდინარე წილკნის საყდრამდე დღესაც ამ კალაპოტით მიედინება. წმინდა ასურელ მამათა მიერ დაარსებულ ლავრებსა და სავანეებში
საუკუნეების განმავლობაში იზრდებოდნენ და იწრთებოდნენ საქართველოს საუკეთესო შვილები. Ამ სავანეთა მადლი და სულიერი ენერგია არასოდეს მოშლოდეს ჩვენ სამშობლოს. ასურით გამომნათობად ქართლისად გამოსჩნდი და ათორმეტთა მამათა მამადი ჩინე, ხოლო მადლთა სულისა წმინდისათა გვიწყაროებ და სასაულთა სიმრავლითა განგვაბრწყინვებ. Мама уцминдао Иоанне. Моиц мшвидобай да мадидебелни шенни. Ихснен гансацделтаган.